მოგესალმებით მეგობრებო. დაგებრუნდით შემდეგ ვიდეოთი. ვაგრძელებ ედგარის საქაჩვაზე. მე კიდე გადავწყვიტე ელ პრიმო მეკაჩვა. ხო, როგორც ხედავთ 28 სტრაკი მაქვს. მინი აკაუნტებით გადავწყვიტე საქაჩვა და დავიწყებთ ეხლა. და მანამდე შეგახსენებთ არხი გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ კარის ღილაკი. კომენტარი დაწერეთ რა გინდათ. შემდეგი რა ავქაცოთ? და ყველაფერს ვინდათ, რავი, ეხლა რა ბრაულერსაც გადაგახედავთ მერე. ისე ცუდი მაპი არის ჩემ ედგარისთვის, მაგრამ ზოგი ბრაულერი კედლიდან რო თამაშობს, იმას ვიზავთ. ინტერნეტი მიყედავს ეხლა, ისე ვეცდები ბურთი წავიღო კარის. ბურთზე მივალ. ახ, ფარი ჩართო. ჩვენიანი სტუც ცოტათი. ამ სერიის წარხელი ქონია, როგორც მე შოუჩ პლეიერი ყოფილა. 2019-დან თამაშობს ალბათ. თამაშობს, ან სხვისი აკაუნტი აქვს. ოპა, ოპა. კაი, სუპერი არ ქონდა. ამან ჩვენ ვიდეოს ვაკეთებ. ვახ, რა ქნა? მეთქი სუპერი შევიდოდი და ერთი გოლი გავიტანეთ როგორც. ო, დრაგონ სუპერი ჩართო, კაი გადაგდება. მოისროლა. დრაგო იჰილება. ძალიან რამე გოლი გავიტანე. ეხლა ჰაიპერი უნდა ჩართო და უნდა ჩავარდე. ვახ, რა სუპერი. სამწუხაროდ კაი, ახლოს არ მოვიდა. კარგად ვერ ვთამაშობ. ოპა, ეხლა უყურეთ რა ვქნა. ოპა, ნახეთ, ნახეთ, უყურეთ. რა მახარი ვარ. ძალიან მარტივად მოვუგეთ. მე არც ისე მარტივად, მაგრამ ნელ-ნელა გაგნელება ალბათ. ხო, ცოტა რანკებზე რო აგვაჩოთ. ეხლა ცოტა ბოტებში ვართ, მაგრამ ზოგჯერ კაი ბრაულერებს ხოლმე რა დამეგდო ნიტას სკინი, რა თქმა უნდა, ეხლა ნიტა ყველას ეყოლება დაბალთაშიანს. სხვა არაფერი. დავრე დაგვთ ლეგენდზე დავალ კიდე რო აკაუნტებში ბევრი მათი ყავს, ისეთი ბრაულერები აქაცული ყავს უკვე, ვისაც კარგად ვთამაშობთ, ამიტომ დიდ აკაუნტზე ვერ ვთამაშობთ ამ ბრაულერების მათთან ერთი გაქაცვას. თუ გინდათ დიდ აკაუნტზე გაქაცვა, დაგვიწერეთ რა ბრაულერი ავქაცოთ დიდ აკაუნტებზე და აუცილებლად ავქაცავთ მოგვიანებით. და დავრედოთ ეხლა. შეგახსენებთ, გამოიწერეთ არხი, ავიდეთ 10 გამამწერზე და უფრო კაი ვიდეოები დავიდება. აი მეგობრებო, გავიტანეთ გოლი უკვე. ესა წეღან არ გითხარით, უბრალოდ დავასტოპე და თან აქ ლეონი მოვიდა, ოხ, და მომკლა. ნუ ეს გოლი არის, მაგრამ რა ქენი, რა ქენი. აცილა, აცილა, ჩვენი შანსია. ოპა. გადავრჩით. სხვადასხვა ინტერნეტის ეს ბოტები. ჩვენ ძალიან ბევრი სტრაკი გვაქვს მოგებები და ვცდილობთ რომ არ გავფუჭოთ. ესე ავიდეთ მაქსიმუმ. და ასე რომ ძალიან გვაწყობს თუ რაღაც დებილობებს იზავენ და გოლს არ გაიტანე. მეც გაიტანე. მეთქი სუპერი გქონდა და ჩახდებოდი. აუ ინტერნეტი სრულად მიყიდავს მე. ჰაიპერ ჩარჯი ჩავხდები ეხლა და არ გეგონოთ რომ ცუდად ვთამაშობ, უბრალოდ ოპა, ინტერნეტი მიყიდავს. პასს გავაკეთე რაღაცნაირად. ოპა, ოპა. ამას არ ვიყიდავს, მე მიყიდავს მარტო. ძალიან ისო. ემ ძალიან სუპერი გააკეთა. ჩართო. ოპა. გამახპორე და მგონი ინტერნეტი. აჰა, ნახეთ რა მაგარა ავიცილე. ვახ, მეთქი ჩავხდებოდი, მაგრამ აღარ დაჭერდა ეს ჩვენიანი ბოტია. სამწუხაროდ ვერ ხვდება ვერაფერს. აქ ლეონი იყო, ვიცოდი. ეხლა ისე უნდა შევიდე, ბურთი დავიჭირო და გოლი გავუტანო, გარემო ყველას მივაკლავ. მივაკლი და ემზე რას იზავს ეხლა ბოტი? ძლევს გაიტანა გოლი. უნდა ავქაჩოთ მაქვს თაიერზე. 30 ვინ სტრიკი მაქვს მე. სამწუხაროდ იმას გავუფუჭდა. სუშინ არას დამიგდებს. არაფერს. მე 16 ვინ სტრაკი. ხო. თუ გინდათ დიდ აკაუნტზეც ავქაჩოთ რამე ბრაულერი, გამოგვიწერეთ, დატოვეთ კომენტარი, აჰა ეს ბრაულერები აქ შემდეგი რომელი ავქაჩოთ დაწერეთ. აუცილებლად უნდა გქონდეთ არხი გამოწერილი, თუ გინდათ რომ ავქაჩოთ თქვენი სასურველი ბრაულერი.. კიდე ერთხელს ვითამაშებთ და დაგამშვიდობებით 29 რანგზე ავწევთ თან. 30 რანგამდე ხო არა გვეტყია? მოდი 30 რანგამდე ავწევთ ერთი ხელი აღარ. და დავასრულოთ ვიდეო. დავაპაუზებ ეხლა და ერთ გოლს რო გავიტანთ, დავბრუნდები. როგორც გავიტანე ძლივს, ნუ რა ძლივს ეგრე ვერ გავუტანე თითქმის, მაგრამ ეს სემი ძალიან ცუდად შემოდის ხოლმე, გადააგდო, გადაისროლა. მაგრამ აი ხო გეუბნებით? არა, არა. ხო არ უნდა გადაიმართო. ინტერნეტი, მაგრამ ილაგავ. ძალიან კარგად თამაშობს. შევეცდები აქ ბურთი წავიღო. აქ ყველაფერი ვქნა, რომ ისტრაკი არ გავიფუჭო. მოდი, მოდი, სუპერით უსებ რა. კარგია. ვსო, ძალიან ადვილად. სემი იყო პრობლემა უბრალოდ. 31 ვინსტრაკი. მგონი მტად ავდივართ, აი ერთი ხელით და მტად ვართ 30 რანგ. მთავარია მოვიგოთ. ეხლა ერთ გოლს გავიტანეთ. დავაპაუზებთ რომ ერთ გოლს გავიტანოთ და ავთ. ასევე, ვინც არ იცით, 100 გამომწერზე ვაჩენთ სახეს და თუ გინდათ რომ არ გამოტოვოთ, გამოიწერეთ არხი. რომ მალე ავიდეთ, აქ გამოვიწერეთ. და მალე გამოვაჩენოთ სახე. ასევე თუ 1000 გამომწერზე ვართ, გვექნება გათამაშებები სხვადასხვა. ხო. აი ძალიან მარტივად კრეატორები გახდებით, ვის ვკეთებთ? გაგითამაშებთ ხოლმე სკინებს. ხო, არა. ერთ გოლი გავიტანეთ. მე გავიტანე ძალიან მარტივად. ეხა არ გავიტანო მე ვარ. აი ეს ლოუ მაგარი ლოუა. აა ძალიან ცუდი სუპერი რა. არა, ძალიან პროები არიან ეს. მართლა პროები გავიტანე. აუ ინტერნეტი კიდე მე. ეხა არ გავიფუჭო რა. ოხ, ეხლა. ესეთი ვიღულობი და არ გამ. წადი, წადი, მიდი, მიდი, მიდი. მიდი, შენ ხარ. არა, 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 რა. გამაფუჭებინოთ ვინც. გადავარჩინე. დახტი, დახტი. ოხ. არა, ინტერნეტი მილაღავს. რამ და ბასეთ. გადავრჩით, მთავარია, ზუსტად. ეხლა ჰაიპერით უნდა ჩავხტე. მოიცა ჩაგინდე უკეთეს. ოპა, ოპა, ოპა. სოხოლ. გოლ, გოლ. მომე, მომე, ბიჭო. ო, საგი, საგი. ძლივს, ვაიმე, სად გადავრჩით მეგობრებო? ასეთი რამე თუ მენახავს. და ავიყვანეთ წინაღამ. და აი 30 რანკებზე გვაქვს ორივეს. როგორც კი აბა რამეს თუ დააგდებ წესი ეს არაფერი. აი მე ერთი თასით ვუსწრებ უბრალოდ. და ამ ფონზე დაგემშვიდობებით. დაგვიწერეთ რომელი ბრაულერი ავქაჩოთ შემდეგში. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და აუცილებლად რასაც იტყვით, ყველაფერს გავაკეთებთ. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად.